მართლაც აზე იმოდღე არის დღეს. ჩვენ ძალიან ბევრი რამ გავაკეთეთ იმისათვის, რომ ეს დღე დამდგარიყო. Да, ეს ჩვენი აფხაზეთის სკოლა, რომელიც აქტიბორის თბილისის მუნიციპალიტეტში ყოფილიყო სათანადო ფორმით გარემონტებული და შექმნილიყო ყველა ის პირობა იმისათვის, რომ იმ ბავშვებს, რომელიც სწავლობენ ამ სკოლაში, რომ ესწავლათ ძალიან მშვიდ და კარგ და სასიამოვნო გარემოში. ჩვენი სკოლები არის ქვეყნის მასშტაბით ძალიან ბევრ ლოკაციაზე და იგივე რეჟიმში გავაგრძელებთ მუშაობას ცენტრალურ განათლების სამინისტროსთან და სააგენტოსთან და გავაგრძელებთ პროცესს, რომელიც უკავშირდება ჩვენი სკოლების განახლებას. შეიძლება ეს არ არის რაღაც გრანდიოზული, მაგრამ აი ჩვენთვის, ჩვენი გუნდისთვის მართლაც არის რაღაცა ახლის საწინდარი და საწყის. Ну, უპირველეს ყოვლისა, უდიდესი მადლობა განათლების სამინისტროს და ინფრასტრუქტურის სააგენტოს. აქ არის ეს გუნდი წარმოდგენილი, რომელიც აი მართლა ისე აყვა აი ამ ჩვენს სურვილში. ყველაფერი დროულად მოხდა და ჩემი აზრით ძალიან ლამაზი სკოლა არის. და ну აი სიმბოლურად სურათების галерея გავხსენით. გარდა იმისა, რომ ერთ-ერთი ულამაზესი, ძლიერი, კარგი სკოლა იქნება, მინდა რომ ის იყოს ასევე წარმატებული. ქალბატონი ეკას აქტიური ჩართულობით, საგანმანათლებლო და სამეცნიერო ინფრასტრუქტურის განვითარების სააგენტო ამ ზაფხულს აი ესე უცბად მოკლე დროში დაგეგმა ეს სამუშაოები. განხორციელდა ამ მეორე სართულის ფაქტიურად სრული რეაბილიტაცია. ძალიან მოხარულები ვართ, რომ აი ესეთ სიხარული მივანიჭეთ ბავშვებს და რა ვიცი, ყველანაირად ვეცდებით, რომ გვერდში დაუდგეთ აფხაზეთის სკოლებს. მადლობა, მინდა გადავხადო აფხაზეთის განათლებისა და კულტურის მინისტრ ქალბატონ ეკა ხოფერიას იმ სიხარულისათვის, რაც ჩვენ მოგვანიჭა. ჩვენში გულისხმობ მოსავლეებს პირველ რიგში, პედაგოგებს და მათ მშობლებს სკოლის კაპიტალური რემონტის ჩატარების კუთხით. არ ველოდით, რომ ასეთი კარგი გამოვიდოდა. მადლობა მინდა აქვე გადაუხადო აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარეს, ბატონ რუსლან აბაშიძეს. პირველად მე მისგან გავიგე ეს იდეა, რომ ის ყველაფერს გააკეთებ და იმისათვის, რომ ამ სკოლას ჩატარებოდა კაპიტალური რემონტი. ჩვენის მხრივ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ეს სკოლა გახდეს კიდევ უფრო წარმატებული, ვიდრე დღემდე იყო.